მე აივ ინფექცია მაქვს. იზოლებული ვარ სახედაოფარო, რადგან აივ ინფექციის გამო. მე სამსახურიდან დამითხოვეს. მე ექიმი არ მივიღო. მე ახლობლები თავს მარიდებენ. ბევრმა არ იცის, რომ საყოფაცხოვრებო კონტაქტებით აივ ინფექცია არ გადადის. Stigma და დისკრიმინაცია ხშირად გვაიძულებს ინფიცირებულებს დავმალოთ ჩვენი სტატუსი და კიდევ უფრო გარიყულად ვიგრძნოთ თავი. დავეხმაროთ ერთმანეთს და ერთად ვებრძოლოთ ამ დაავადებას და არა დაავადებულ ადამიანებს. შემწყვიტოთ ინფიცირებულთა დისკრიმინაცია და სტიგმატიზაცია.